საქართველოს ქალთა ავტოსპორტის ფედერაციამ გამართა საქართველოს ჩემპიონატის პირველი ეტაპი წყვილთარბოლაში ქალაქ თელავში. როგორც ნახეთ, ყველა კმაყოფილია. დღითი დღე იზრდება ფედერაცია და მეტი და მეტი ქალი ერთვება ამ სპორტში და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ მხარდამჭერებს, ჩვენ კომპანიას Medical Works, რომელმაც მართლა უპრეცედენტო შემთხვევა დაგვიდო, რასაც ქვია. ჩვენმა კომპანიის წევრებმა მიიღეს მონაწილეობა და ეს იყო აი უჩვეულოდ კარგი. ჩვენი 15 წლის გამოცდილების მანძილზე მსგავსი რამ არ ყოფილა. დიდი მადლობა მინდა ვუთხრა თქვენ კომპანიას, წარმატება ვუსურვო და დღეიდან ჩვენ მე მგონი საუკეთესო მეგობრები გავხდებით. საქართველოს ქალთა ავტოსპორტის ფედერაციამ ჩაატარა შეჯიბრი დღეს ქალაქ თელავში, რომლის ერთ-ერთი სპონსორი გახდათ Medical World-ი. შეჯიბრში მონაწილეობა მიიღეს Medical World-ის თანამშრომლებმაც და გავიდნენ საპრიზო ადგილზე, რაც ძალიან გვიხარია და გვეამაყება. ასევე გაფორმდა მემორანდუმი, რითაც ფედერაციის წევრებს საშუალება ექნებათ ისარგებლონ Medical World-ის როგორც ლაბორატორიული, ასევე ესთეტიკური და სასწრაფო დახმარების სერვისებით. წარმატებებს ვუსურვებ ქალთა ავტოსპორტის ფედერაციას, თანამშრომლობა იქნება ხანგრძლივი და Medical World-ი განაგრძობს ქალთა სპორტის მხარდაჭერას.